ბაირამის დღესასწაული მიულოცა ეთნიკურ აზერბაიჯანელებს ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა კახეთში. შალვა ნათელაშვილი თელავის რაიონის სოფელ ყარაჯალაში ჩავიდა, სადაც ადგილობრივებს შეხვდა და დღესასწაულის მნიშვნელობასა და ტრადიციებზე ესაუბრა. პარტიის ლიდერმა ყარაჯალაში ახალ შემატებულ ორ წევრს მანდატები გადასცა. მოძმე აზერბაიჯანელები, ჩვენი მაჰმადიანები ამ წესებს მისდევენ ერთგულად. ეს არის მართლაც დღესასწაული და შესაბამისად უდიდესი სიხარული იყო ჩემთვის აქ ჩამოსვლა და ამ დღესასწაულის მათთან ერთად გაზიარება და ფიქრობ მათთან არის დღეს მთელი საქართველო.